English grammar. ინგლისური ენის გრამატიკა. A გახოკიძე, B გახოკიძე. Part 1. პირველი ნაწილი. Part 1. პირველი ნაწილი. Morphology. Morphologia. Morphology. Morphologia. Morphology studies the parts of speech and their grammatical categories expressed in the grammatical forms of words. Morphologia შეისწავლის მეტყველების ნაწილებს და მათ გრამატიკულ კატეგორიებს, რომლებიც გამოხატულია სიტყვის გრამატიკულ ფორმებში. Morphology studies the parts of speech and their grammatical categories expressed in the grammatical forms of words. Morphologia შეისწავლის მეტყველების ნაწილებს და მათ გრამატიკულ კატეგორიებს, რომლებიც გამოხატულია სიტყვის გრამატიკულ ფორმებში. Parts of speech. მეტყველების ნაწილები. Parts of speech. მეტყველების ნაწილები. These are the following parts of speech in English. ინგლისურში გვაქვს მეტყველების შემდეგი ნაწილები. The noun, არსებითი სახელი, the article, article, the adjective, ზედსართავი სახელი, the pronoun, ნაცვალ სახელი, the numeral, რიცხვითი სახელი, the verb, ზმნა, the adverb, ზმნის ზედა, the preposition, წინდებული, the conjunction, კავშირი, the particle, ნაწილაკი, the interjection, შორისდებული, the modal words, მოდალური სიტყვები, words of affirmation and negation, მიგებითი, ფრჩხილებში დადასტურებითი და უარყოფითი სიტყვები. These are the following parts of speech in English. ინგლისურში გვაქვს მეტყველების შემდეგი ნაწილები. The noun, არსებითი სახელი, the article, article, the adjective, ზედსართავი სახელი, the pronoun, ნაცვალ სახელი, the numeral, რიცხვითი სახელი, the verb, ზმნა, the adverb, ზმნის ზედა, the preposition, წინდებული, the conjunction, კავშირი, the particle, ნაწილაკი, the interjection, შორისდებული, the modal words, მოდალური სიტყვები, words of affirmation and negation, მიგებითი, ფრჩხილებში დადასტურებითი და უარყოფითი სიტყვები. All parts of speech differ from each other in meaning, in form, and in function. ყველა მეტყველების ნაწილი ერთმანეთისაგან განსხვავდება მნიშვნელობით, ფორმით და ფუნქციით. All parts of speech differ from each other in meaning, in form, and in function.
ყველა მეტყველების ნაწილი ერთმანეთისაგან განსხვავდება მნიშვნელობით, ფორმით და ფუნქციით. They may be divided into notional words, structural words, and independent elements. მეტყველების ნაწილები სამი სახისაა: სრულმნიშვნელოვანი სიტყვები, დამხმარე სიტყვები და დამოუკიდებელი ელემენტები. They may be divided into notional words, structural words, and independent elements. მეტყველების ნაწილები სამი სახისაა: სრულმნიშვნელოვანი, notional words, სრულმნიშვნელოვანი სიტყვები, notional words, დამხმარე სიტყვები, structural words, და დამოუკიდებელი ელემენტები, and independent elements. All parts of speech differ from each other in meaning, in form, and in function. ყველა მეტყველების ნაწილი ერთმანეთისაგან განსხვავდება მნიშვნელობით, ფორმით და ფუნქციით. They may be divided into notional words, structural words, and independent elements. მეტყველების ნაწილები სამი სახისაა: სრულმნიშვნელოვანი სიტყვები, notional words, დამხმარე სიტყვები, structural words, და დამოუკიდებელი ელემენტები, independent elements. The first, notional words in brackets, verbs, nouns, adjectives, numerals, pronouns, and adverbs have distinct lexical meaning and serve as independent part of the sentence. პირველი, სრულმნიშვნელოვანი დამოუკიდებელი სიტყვებია, notional words. ზმნა, verbs, არსებითი სახელი, nouns, ზედსართავი სახელი, adjectives, რიცხვითი სახელი, numerals, ნაცვალ სახელი, pronouns, და ზმნის ზედა, adverbs. სრულმნიშვნელოვანია ის სიტყვა, რომელსაც საკუთარი ლექსიკური მნიშვნელობა აქვს და წინადადების წევრობა შეუძლია. The first, notional words in brackets, verbs, nouns, adjectives, numerals, pronouns, and adverbs have distinct lexical meaning and serve as independent part of the sentence. პირველი, სრულმნიშვნელოვანი დამოუკიდებელი სიტყვებია, notional words. ზმნა, verbs, არსებითი სახელი, nouns, ზედსართავი სახელი, adjectives, რიცხვითი სახელი, numerals, ნაცვალ სახელი, pronouns, და ზმნის ზედა,
adverbs. სრულმნიშვნელოვანია ის სიტყვა, რომელსაც საკუთარი ლექსიკური მნიშვნელობა აქვს და წინადადების წევრობა შეუძლია. The second, structural, in brackets, form. Words have no lexical meaning of their own. მეორე დამხმარე ფრჩხილებში სტრუქტურული სიტყვებია არტიკლი, ნაწილაკი, ნაწილაკი, წინდებული და კავშირი. დამხმარია ის სიტყვა, რომელსაც საკუთარი ლექსიკური მნიშვნელობა არ აქვს და წინადადების წევრობა არ შეუძლია. ისინი ორი სახისაა. The second, structural, in brackets, form. Words have no lexical meaning of their own. They serve as part of the sentence. They may be. მეორე დამხმარე ფრჩხილებში სტრუქტურული სიტყვებია არტიკლი, ნაწილაკი, წინდებული და კავშირი. დამხმარია ის სიტყვა, რომელსაც საკუთარი ლექსიკური მნიშვნელობა არ აქვს და წინადადების წევრობა არ შეუძლია. ისინი ორი სახისაა. A. Connectors, in brackets, prepositions and conjunctions, serve to express various relations between words. A. მაკავშირებელი სიტყვები ფრჩხილებში წინდებული და კავშირი, რომლებიც გვიჩვენებენ წინადადების სიტყვებს შორის ურთიერთობას. A. Connectors, in brackets, prepositions and conjunctions, serve to express various relations between words. A. მაკავშირებელი სიტყვები ფრჩხილებში წინდებული და კავშირი, რომლებიც გვიჩვენებენ წინადადების სიტყვებს შორის ურთიერთობას. B. Determiners, in brackets, articles and particles, serve to specify notional words. B. განმსაზღვრელი სიტყვები ფრჩხილებში არტიკლი და ნაწილაკი, რომლებიც სრულმნიშვნელოვან სახელებს განსაზღვრავენ. B. Determiners, in brackets, articles and particles, serve to specify notional words. B. განმსაზღვრელი სიტყვები ფრჩხილებში არტიკლი და ნაწილაკი, რომლებიც სრულმნიშვნელოვან სახელებს განსაზღვრავენ. The third, independent elements, in brackets, modal words, interjections, words of affirmation and negation,
are words which have no grammatical connection with the sentence. They can serve as sentences themselves. Mesame, დამოუკიდებელი ელემენტებია modaluri sitყვები, modal words, შორისდებული, interjections, მიგებითი, ფრჩხილებში დადასტურებითი და უარყოფითი სიტყვები. Words of affirmation and negation. Am elementებს არ აქვთ გრამატიკული ურთიერთობა წინადადებასთან და თვითონ შეუძლიათ წინადადების წარმოქმნა. ფრჩხილებში სიტყვა წინადადება, ფრაზა წინადადება. იხურება ფრჩხილი. The third, independent elements. In brackets, modal words, interjections, words of affirmation and negation are words which have no grammatical connection with the sentence. They can serve as sentences themselves. Mesame, დამოუკიდებელი ელემენტებია. Modaluri sitყვები, modal words, შორისდებულები, interjections, მიგებითი, ფრჩხილებში დადასტურებითი და უარყოფითი სიტყვები. Words of affirmation and negation. Am elementებს არ აქვს გრამატიკული ურთიერთობა წინადადებასთან და თვითონ შეუძლიათ წინადადების წარმოქმნა. ფრჩხილებში სიტყვა წინადადება, ფრაზა წინადადება. იხურება ფრჩხილი.